მოგესალმობით. Სულ ცოტა ხნის წინ გაყიდვაში ჩაეშვა Apple-ის ახალი ტაბი მეხუთე თაობის iPad Air M1. მოცემული მოდელი მახასიათებლებით რა თქმა უნდა განსხვავდება წინა Air მოდელებისგან და შეიძლება ითქვას, რომ უფრო Pro სერიის მსგავსია. წინა მოდელთან შედარებით ასევე გაუმჯობესებულია selfie-ს კამერა და გაორმაგებულია ოპერატიული მეხსიერება. ეს ყველაფერი მას უფრო მაღალი სერიის პადებთან ახლოებს და იგივე მაჩვენებლებს გაცილებით ხელმისაწვდომ ფასად გვთავაზობს. შესაბამისად, დღევანდელ ეპიზოდში დეტალურად ვისაუბრებთ ახალი ტაბლეტის ყველა იმ მახასიათებელზე, რომელიც საჭიროა მის შეძენამდე იცოდეთ. Air სერია iPad-ების საშუალო კლასის სეგმენტია, რომელსაც მახასიათებლებიდან გამომდინარე მისაღები ფასი აქვს. უნდა აღვნიშნო, რომ იგივე ფასის მქონე Android ტაბებთან შედარებით Air-ი უფრო მძლავრი პროცესორით გამოირჩევა. იგი თავისი ფუნქციებით იდეალურია საქმიანი, შემოქმედებითი ადამიანებისა და სტუდენტებისთვის. როგორც წინა მოდელებს, მასაც აქვს სტილუსის და კლავიატურის მხარდაჭერა. თუ კი კარგ ტაბლეტს ეძებთ და არ იცით არჩევანი რომელ მოდელსა და ბრენდზე შეაჩეროთ, გვიყურეთ დღევანდელი ეპიზოდი თქვენთვისაა. ტრადიციულად დიზაინით და ეკრანით დავიწყოთ. წლევანდელი iPad Air-ის დიზაინი კორპუსის ზომა და წონა წინა მოდელისგან განსაკუთრებული ნიშნით არ განსხვავდება. ზომა კომპაქტურია, იგი არ არის ზედმეტად პატარა, კომფორტულია პადის ხელშიჭერა და ეკრანის გამოყენება. ეკრანის დიაგონალი 10.9 ინჩია, რაც ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ კარგი მონაცემია, თუ კი კითხვა, ფილმების ყურება და ვიდეო თამაშები გიყვართ. ტაბლეტს 4 დინამიკი აქვს, ორი ზემოთ და ორი ქვემოთ, რომლებიდანაც სუფთა და მაღალი ხმა ისმის. კორპუსზე დატანებულია Touch ID ღილაკი, რომლის სენსორიც სწრაფად და კარგად რეაგირებს შეხებაზე. გაითვალისწინეთ, რომ ამ მოდელს მხოლოდ Touch ID აქვს. Face ID მხოლოდ Pro მოდელებში გვხვდება, ქვედა მხარეს კი USB-C პორტი აქვს. 10.9 ინჩიანი ეკრანი Retina IPS LCD ტიპისაა, რაც უზრუნველყოფს ზუსტ დამჯდარ ფერებს, კითხვისა და მუშაობისას თვალი არ იღლება და გამოსხივება არ იგრძნობა. ეკრანის განათების მაქსიმალური მაჩვენებელი 500 ნიტია. სრულიად საკმარისია ტაბისთვის მზიან ამინდში ეკრანზე გამოსახულების გარჩევაც მარტივია. ფილმების ყურებისას ფერები ბუნებრივია და გამოსახულებაც დინამიურია. გამოსახულების განახლების სიხშირე 60 ჰერცია. ეს მაჩვენებელი მოცემული სეგმენტისთვის სრულიად საკმარისია. შეუფერხებლად შეგვიძლიათ ინტერნეტში ნავიგაცია, სკროლვა, ფილმების ან ანიმაციების ყურება და თამაში, მაგრამ თუ ტაბლეტს უფრო სერიოზული მიზნებისთვის იყენებთ, როგორიცაა მაგალითად ილუსტრატორში ხატვა ან ძლიერი თამაშები, მაშინ პროსესორის მოდელები უნდა შეერჩიოთ, რომლის გამოსახულების განახლების სიხშირე 120 ჰერცია და Air-ისგან განსხვავებით HDR ტექნოლოგიის მხარდაჭერაც აქვს. სხვა ყველა დავალებას კი 60 ჰერციანი ეკრანიც იდეალურად გაართმევს თავს. ახლა კი გადავიდეთ ყველაზე მნიშვნელოვან ცვლილებაზე, რომლითაც მოცემული მოდელი ძველისგან გამოირჩევა. როდესაც ახალი iPad Air-ი დაანონსდა, იყო საუბარი, რომ იგი არა A15 Bionic chip-ზე, რომელზედაც iPad mini და iPhone 13 სერია მუშაობს, არამედ M1-ზე იმუშავებდა. ამასთან დაკავშირებით ბევრს ეჭვიეპარებოდა, რადგან M1 chips Apple ძირითადად iPad Pro სერიისთვის აწარმოებს, თუმცა როგორც ოფიციალური წარდგენის შემდეგ ვნახეთ, ფან თეორიების სიმართლე აღმოჩნდა და მაინც რა გამოარჩევს M1 chips და რითი ხდის ის ახალ Air მოდელს განსაკუთრებულს. Apple-მა iPad Air-ის პროცესორი და შესრულება ახალ და უფრო შთამბეჭდავ დონეზე აიყვანა. M1 ჩიპი 3-ჯერ უფრო სწრაფ ცენტრალურ პროცესორს და 6-ჯერ სწრაფ გრაფიკულ პროცესორს აერთიანებს. იგი უკეთესად ინახავს ენერგიას და ეხმარება მოწყობილობას გამძლეობასა და სწრაფ შეუფერხებელ მუშაობაში. ახალი ჩიპის წყალობით ამ მოდელის შესრულების მაჩვენებელი წინა Air მოდელთან შედარებით გაცილებით უფრო მაღალია და მონაცემებით 2021 წლის iPad Pro-ს სულ ოდნავ ჩამოვარდება. ახალი ძლიერი ჩიპის დახმარებით 2022 წლის Air მოდელი უფრო კარგად უმკლავდება ვიდეო თამაშებს, აქვს გრაფიკის მაღალი ხარისხი, უმკლავდება Photoshop-ს და Illustrator-ს. არ აქვს მნიშვნელობა, რისთვის იყენებთ ტაბლეტს, მხოლოდ მუშაობა გსურთ თუ მისი რთული აპლიკაციებით დატვირთვა. იგი ნებისმიერ დავალებას და სიძნელეს ნამდვილად საუკეთესოდ გაართმევს თავს. ჩიპის გარდა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება ოპერატიული მეხსიერებაა, რომელიც ახალ Air-ში 8 GB შეადგენს და წინა მოდელთან შედარებით გაორმაგებულია. იგივე მონაცემი გვაქვს iPad Pro-ს შემთხვევაშიც. ეს მაჩვენებელი იმითაა მნიშვნელოვანი, რომ პროგრამული განახლება დიდწილად სწორედ ოპერატიულ მეხსიერებაზეა დამოკიდებული, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ მაჩვენებლით აპდეითის მხარდაჭერა რამდენიმე წლით გვექნება და შევძლებთ iPadOS-ის სიახლეებით ხანგრძლივად ვისარგებლოთ. შიდა მეხსიერება კი 64-დან 256 GB-ამდეა, რაც ტაბისთვის ოპტიმალური მონაცემია, მძლავრ ჩიპს დამეთანხმებით, რომ ასეთივე ელემენტიც უნდა. მოცემულ ტაბს ლითიუმ-იონ ტიპის ელემენტი აქვს, რომელიც უწყვეტი მუშაობის რეჟიმში დაახლოებით 12
12 საათი იძლებს. პასიური გამოყენებისას კი მთელი დღე. 3 საათიანი ფილმის ხურებისას ელემენტი 100%-დან მხოლოდ 75%-ამდე ჩამოდის, რაც ვთვლი რომ ძალიან დიდი კომფორტია. Გადავიდეთ კამერაზე. Ახალ iPad Air-ის ფართოკუთხოვანი კამერა 12 მეგაპიქსელიანია. გაითვალისწინეთ, რომ კამერა ფლეშის გარეშეა, კამერის მონაცემები ტაბისთვის ნამდვილად კარგია, იგი მშვენივრად ართმევს თავს გარედაში და გადაღებებსა და დოკუმენტების სკანირებას. გამოსახულების სიმკვეთრე, შუქჩრდილები და ფერები მისაღები და ბუნებრივია, მაგრამ მოგექნებათ მოლოდინი, რომ ტაბის კამერა iPhone-ით მაღალი დონის სურათს შემოგთავაზებს. Цина селфис камерац 12 мегапикселიანია. Იგი გაუმჯობესებულია ძინა მოდელთან შედარებით და სუფთა უკეთესი ხარისხის გადაღების საშუალებას გვაძლევს. Ახალი iPad-ის селфис კამერას გამოსახულების tracking-ის ფუნქციაც აქვს. Იგი აფიქსირებს მთავარ ობიექტს, აქცევს ფოკუსში და მის მოძრაობას მიყვება, რაც ნიშნავს იმას, რომ online meeting-ზე დასწრებისას კამერა ფოკუსირდება მხოლოდ და მხოლოდ თქვენზე. ვიდეო გადაღება 4K 60 კადრი წამში ხარისხშია შესაძლებელი, რაც გვეხმარება უკეთესი გამოსახულების მიღებასა და ხარისხიანი ვიდეოს მიღებაში. ასევე შესაძლებელია შენელებული გადაღება 240 კადრი წამში. Რომ შევაჯამოთ, კამერისა და ვიდეო გადაღების მონაცემები ამ სეგმენტის პადისთვის ნამდვილად მისაღები და გაუმჯობესებულია. iPadOS-ის ფუნქციების მხრივ iPad Air M1 იდეალურია საქმიანი ადამიანებისა და სტუდენტებისთვის. თქვენ შეგიძლიათ ყველა დოკუმენტი, კონსპექტი, ცხრილი, წიგნი და სასწავლო მასალა ამ ტაბში მოათავსოთ და მისი დახმარებით შეძლოთ ყველაფრის ორგანიზება. ეკრანის გაყოფის მეშვეობით შეგიძლიათ ორი სხვადასხვა სტატია ერთდროულად გამოიტანოთ და სურვილისა და პრიორიტეტების მიხედვით გადაანაწილოთ ეკრანზე. მარტივია პარაგრაფებიდან მნიშვნელოვანი მონაკვეთებისა და აბზაცების დაკოპირება და პირდაპირ ჩვენს დოკუმენტებში ჩასმა. ეკრანის ზომის, ტიპისა და გამოსხივების დონიდან გამომდინარე კითხვისას თვალები არ გტკივდებათ და პროცესი კომფორტული, სასიამოვნო და წიგნის კითხვის მსგავსია. ტაბის დაკავშირება Apple-ის სხვა მოწყობილობებთან საკმაოდ მარტივია და multitasking-ის მოყვარულებს რამდენიმე საქმის ერთდროულად კეთებას კიდევ უფრო გაგემარტივებთ. Ახალ iPad-ს როგორც კლავიატურის, ისე სტილუსის მხარდაჭერა აქვს, რომელთა შეძენაც ასევე ალტაში შეგიძლიათ. ორივეს დამაგრება პადზე მაგნიტურადაა შესაძლებელი, თუ კი ამ აქსესუარებს ფლობთ თქვენთვის ნოუთებში, წერა და ტექსტების დაჰაილაითება კიდევ უფრო კომფორტული გახდება. ხოლო სელფის კამერის ზემოთ აღნიშნული face tracking-ის ფუნქციით მიტინგებსა და ლექციებზე დასწრებისას თქვენი გამოსახულება კაფიო, ხარისხიანი და სტაბილური იქნება. Apple-მა წლევანდელი iPad Air M1-ით მოცემულ სერიაში მნიშვნელოვანი ცვლილებები შეიტანა და ეს სეგმენტი სრულიად ახალ დონეზე აიყვანა. უფრო სწრაფი პროცესორი, გაორმაგებული ოპერატიული მეხსიარება, მომხმარებელზე მორგებული ფუნქციები, განახლებული კამერა და ხარისხიანი ეკრანი სწორედ ის მაჩვენებლებია, რითიც ადრე მხოლოდ Pro სერია გამოირჩეოდა. ახლა კი უფრო ხელმისაწვდომ ფასად მსგავსი მონაცემებით შეგიძლიათ Air M1-ითაც ისარგებლოთ. თუ კი ტაბის შეძენას აპირებთ, Apple-ის ახალ Air models მე პირადად დადებით რეკომენდაციას ვუწევ და ვთვლი, რომ ნებისმიერი მოთხოვნის ადამიანისთვის იგი საუკეთესო არჩევანი იქნება. ხელმისაწვდომი ფერების, დეტალური ტექნიკური მახასიათებლებისა და ფასის სანახავად კი ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს. მე მომავალ ეპიზოდამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.